გახსენი კარი iPhone 15-ის მოსაგებად. შეიძინე ენერგეტიკული სასმელი მე16-ე ნებისმიერ მაღაზიაში. მიიღე გათამაშებაში მონაწილეობა. დაასკანირე QR კოდი. შეავსე მონაცემები და დაელოდე მესიჯს ყოველი დღის ბოლოს 12 საათზე. მიიტანე ქილა სათაო ოფისში და მიიღე პრიზი. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით. Toto AKA Mukta is in for baby. MC! Chemga Helmart! Moitsman. Porto Franco, Kibe, Massa Chemka Nice, Osneva, Shani Tavi, Mekutunis Hodar, Kichok Benas, Tormuzera, Tauka Kair Chemises, you know, Cortakezara, Tairo Boys! Mzadward! Ara, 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 egri, ara! Mami Kitre! Mzadward! Pirvali Roundi! MC! Chemga Helmar Junior! Hey, Aris Mena. Hey. Ახოვა მეორე შეტანა ჩადის ნახე ესეც ხვებისავითად ყლა დადის ფანტაზიორებში ქატანა გადის ხსნის უწევს სისხლის გასხმანა გადის ეი მიყურე ვარ ამაგარი ერთი ფლოუ და ოპონენტი აქ აღარ არის პატარა თაირო თუ პატარა გამისებული როგორც ნავს კატამარანი მერე რა როხარ ვეცებით ოპონენტი ვაკეთებს ერო ვარ გაიგებს სხვა პოინტი კიდე აქ იცოდა უხარხული ამ მომენტი მარა და ფლოუ აქ და ვერავინ ვერ დაბამეტი ასე იზახიან წარმატების ავტორები თუ არ გაგიმართებს კიდე უნდა სადობები და ამერიკას ეს ნაპირაზე ჩამოვედი ჩავატარო და ზორვითი სამუშაოები ვხედავ მე სხვა ურიედება წყალში ნაღმებს ფაქტია არა ვინ არის ნახნებს უთხარი кейს და იცოდე შენც აი კი უსრო წიგნია რაგი მაღლებს თუ გონი ვარ ნიკი არ გინდა ფლირტი აქ შენი ფასი სუ არის გაპიკი თუ კარგი მაქვს ფლოუ და კარგი მაქვს ბიტი შენ გემსავი ვან კაპიტან ფლინტი ეს არის кайფი ცოტში კაი რითმებში განძი არის მიზნებში უკი როგორც განტონა ფლინტი კარიბის ზღვებში და მე კარგები მგონი სუ უგზოთ მე შემილია ტონით რო გუზო მარა მიმყავს სკემი და შერჩები მარტო ჩემი პატარა რობინზო კრუზო ბიტი ნამეტანი ცვალებადის ეს შენ აი სამცეთად დაუბედავ ნიშნ ვერ აყვები თამაშიდან მალე გადი უნდა წავა როგორც კლაუდიას მარმელადი აქ ვერავინ ვერ იქნება დიდხანს ბოსი პარაზიტები და უხოცობი და დიფლაფოსი მისი თავს უნდა დავესხმის და როდის შენ ზია საჭირო მის მადოვის პირველის გეყო ვერსი მარა ადაირა ფიზობს ეს კონგრესი იგი ჩეო MC მე ქანება სკერზე დენს რომ ესვი ნახევარი სარგა გვაქვს ბეროვესი დავდივარ მე და თამდევს პროგრესი გვაკვდები ბიცზე შენ რო კნესი უკვე დროზე დაიწერო SOS-ი არ ვარ გაფლოუ არც ეს ვიტრის როზების კერვასა გაეშვიფლი ან კიდე დაეშვი ძირს მე თუ წავაგებ ფოხშენ თუ წააგებ თვალებში წვიმს კუთნის შენ უარი შეეშვირებს სერემ მუარი როგორ უნდა დაგევასოს მენ ვრავი ეს ფსევდო ინტელიგენტუალი ამბობენ ისთვის რინგი ვაკახავ ბედების დიდი რიგი მაღაზი არ ეშვება ტიპი ტლიკის თვითონ აიქი უაქ ტინკი ვინკის ადგილი ფეხებთან დაბლა ძირს არა კრეატიული თაობა მაგრამ წინს ამბობენ ვიღაცას პარავ სტილს ფევს არ ამბობენ უბრალოდ პარაზის სუ ხარაქტრ უხა და ვერ ხვდები შეკეშალარო სცენაზე ფეხსდები ცხოვრება რთულია სტრესი და წნეხები გაბულინგებენ უკანა მერხები გაივლის დრომალე MC თუ არა და გახდები მოლარე ვერახარ მტერი და ვერახარ მოყვარე წააგე ისე რომ ვერავინ ვერ აღარ თოვანე შეტანო ვა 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 Jesus! Zwebo! Zwebo! ეს რა ხდება? ერთი წამი სანამ გავაგზელებთ. კლუბ კიბეს მინდა ბოდიში მოუხადო იმისთვის რომ ცოტა ქვემოთ ჩავედით. Jesus! აგ რა ხდება ძმაო? Jesus! ეს პირველად ხდება ძმაო ჩვენს ივენზე რომ ცოტა ქვემოთ ჩავდივართ რა. ღმერთო ჩემო. რა ლოურაიდი ბეტლი მოგდის? Okay.
დავატორ მუზოთ. Ეგრევე მუხამი რაუნდი ერთი და უნდა გადაიწვას კიბე. ჰუ, გონია დღეს მაინცახვალ სიმახლეზე, მარა ჩაკემ დროა კიბე. ჰუ, თითქოს მარტვის აიღებს აჭირდება დიდი სიბზნე. ჰუ, სისხლი დაიღვაროს მიზანი ჩემი და მიზანს ბოლომდე მივდევარ მა გურული კილო და მაინც მიდა რო გატკინო იარაღი მომწაფინო თოლია ჯონათან უნდა ვიფრინო გადაგიფინო ფლოუდი ვერ მიპასუხებ და თალიე დრამინა არ გაწყვევინო დაიწყო ვიკინგის კინო დღეს არის ბოლო სერია რო დავამთავრო ექსაგა ვიცი რო ჩემი ჯერია ვოუ მოვედი და გამატარე შენი სახელი გავთალე გოზი და ბატარი არაფერი შეგისმა მე ორმაგა ჩაბატარე ეხლა დაგფრიდო კონება მხოს ნუკა გიკვირდება ჩემი აგრესია შენი ბაზარი მე სულ არ მომწონს გამისთან ნიკაცა მე ვიტყვი რასაც მინდა ამ ჩემ ფეხებზე თუ არ მოგწონს მე არ დაგასალებთავა ნიკი შევისალო ბიზე ჩემი ფლოუსიკი ვინ მოიგებს რა თუნა ფიქრისა ფლავი რიპით ქვერას ვერ მიხვდით ვადგამ ნაბისყარა თუ ასოვ ხუჭავ მაინც ხედავ მათემატიკოსი დაგშლის მარტი მამრავლებად ვინ უნდა გამტესტოს დავსბევ ტესტავდი და თავ ტესავდი ტოტოს ტესავდი ბები ამას კაროლი ფეის კან ფეის მაღალია დონე და მაღალია წნევა დღეს აქ თოლი ვერ დაძლევა ხანძალი ტოტო გაჩნევა მაგრამ მე ვიგზენი გავთვალე ეგეთ და დავაფსოთ თავზე ეგრევე ჩაგვრევა მოხოდი იმედით მომიგებდი ვარა იმედები მოგიკალიკეს იბრები ევრი ნაიტია გინაიქნი ოხელები მადი ბობოშანი თავი ვერასოდეს ვერ იკრები და ნაბაიტია არ მოგაფერები ხოდა კაწია სახე გამაადა ფანჩ ფანჩია ბერკოტე ზიმშტი ხარ პიტი ხარ უნდა დეკხედო და გამისტორე მიმიკერ თონ უმირის ტილო დანების მერს მივიღერ გამაშო მიმიკერ შენი არ უარდება თქვია პასუხი დავცა გუაქ ვინიგერს გამარსაკ ვინიგერ თუხმეთი ხარა ეგია ანუ ზიზარმაც ისმერთი მუქ და კეთი ზარმაცობით ხვები გამი გაქ თუ შეხარ გველეს აპიკ ძლიო რო წავიღო მანი ბაკი ვით გაგიდან შეთუბიგებ რომ მოიგეო მიმიკი გამოიხეთ აი რო ბოის მაგ დიცა მოიგემ მოუკეროლი მოგიგემ თონი და გადერ გოლი და მომიგავნა უნა ხალხი ჩემგანელოდება ქენი მორმორ თამაშობ ხისტათან არ ვიღებ ფოლს თან პლიუს გაგიდან გოლს გაგიმთავრებს ამით ნოლს კეისარი გადავლახავ რუბიკონს შენ ვედავ იდგია გათან ვერ მკლავ დაიღალა ეს ხალხიც უკვე ტექსტი ისოვლე და ნუ ჭედავ სათქმალი ბევრი და ვერთქვა პანჩი პანჩი თავს ხედკავ საშინელი მაგ ბრეიკდაუნ მენტალური შესახეს უხედავ მომიყვანეს და მანახეს მოედი და დაუმთავრე ჩემი დევიზია გაუსვენი ვიდი ვიცის ხოშენ საწაობით გაიჭიდე შური მინდა რომ ვიციო მიდით სადე დაემბონე ნიკის მართლა მინდა დაგეხმა რომ ხოდა მომედი საშუქით მოგიტანი აპარატი პირის ვერ მისვლის შედეგზე ძალიან მოდური ბიჭი და დაკარგა აქ მასი უცის ბუმ და გაგდე და თან თავის უბლა ჩენი ნახვა აკარა ვის უნდა სამის ნოლი გოლია და ზუბდა გოლია თოქ ჩემი ნემსი ყურდა ენაგებ მე ვადუ მართლა კრუხარ ვამხელებდი მარა არ წაიღოს ჯერცა დოს ტექსტი დაიზე პიროს და მერე ეს ვერსი გამოიღოს ღმერთო ჩემო აგ რეები ხდება ბათუმი ძალიან დიდი მადლობა ამ ენერგიისთვის თქვენი საკუთარი თავებისთვის შექმენი ხმაური აუცილებლად Let's go მეორე რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ Эй, эй. Канапоет ма бауша строфи гирс да харджос. Миа мас ники слоу им бауша хчопс ме вар MC MC ромелиц ритмас артмопс митхари ам хелопаши чемтан вин гасахлос эй. Хайпис динеба ак мудам хелаусепсеби ганцирулеби ეძებენ ყურად დღებას. იმებში ვახევინე ფუკან ყველას სანამ იძიებენ ვინ პირველმა უყურა ცხრა კუდა მელას ჩემ ადგილზე სხვა ბევრი ამჩევდა მდუმარებას ვაკეთებ ფოხუიზე მარა მაინც უმაღლეს კლას მეძახი ამ ფოხუის მე ვირჩევუდა დელას ბიტი არ არის ეირბაგი მარა გუთავს გელას მე ხარ და მე ვარ შენი მდევარი და ით ესე დაირო ისევ წაგების დღიარი უპონტო მუქარები იმენა მზიარტი ბეთლ რეპი კი არა და წარბების თეატრი სისხლი გიდუხს მარა ვერ ხარ ბასრი ეჭვი მაქ რო ქვედასაც ვოლს ისევ დღესაც გასვრი და მე ვამბობ რო არა და არ აქვს ამ თეატრს ფასი რამდენიც არ უნდა მხვიდო უთქები როგორც თეატასი ეი როჟების კერვა აქ ისევ მოდაშია ჩემი ფლოუს ფონზე ოპონენტი თითქოს კომაშია განა გამიჭირდა რამე განა ისევ მომაშივა პროსტა ვამტკიცებ რო 30 კიდე ფორმაშივა
ჩვენ შემილია გასხამარა რითმას ფხოვს და მუსი ეს არის ხარისხი და აქ შენ და მას მოხვდა ტუზი რითმის ხელოსანი ჯაზე როგორ სპორტაკუსი შენ ხარ პროსტა სცენის ბიჭი პროსტა ფუსი ბიტი უკავს აი ჰედებს და მე ბიძე ურთავი ბედებს კარი როგორ დაგიკეტეს მიდი ხიე თავი კედებს ნახე როგორ ჭამა მხმედებს პილები და ყფაი მედებს ვამჩნევ ხოხობს და გედებს მარა ისევ ხნავი მედებს იყიდებ ყლეზე რასაც როსა მინდება ამაზე ჭყვიანი ვარ მოტყან მოწადინება დაელოდე და ეს ბათლი რო დაიდება შენ უნდა გას ხან მე უნდა მას ხან ხოტბა დიდება არ ვიზეპირებ ტექს ვაძლევ ბავშვებს საზე პიროს წინადლობა მოუხადებინოს ვინ იფიქრებ და ასეთ ნაკავს თუ შექმნიდი და ახვიე რითმის შექმნა კარგად თუ ვერ იცი რა ბიჭი ხარ მომიყევი აბაუცებ მიდი ფიქრობ აბაუნსებ ხალხს არა ხალხს აბაუნსებს დიდი ხარ MC იმიტირებული ატომს ხორცნი ვისაც უნდა ინფიცირებული ჭამოს ხორცი ზე ვადობს სტოპით არ ვარ ტაჰა თბილისში დააწვები ავტოსტოპით როგორ გველობებს დამახვედრეს რაღაც კუნტები ვიღებ ამ ქალაქს გადავტენე კატაპულტები მე ვარ აქ კუპიურა შენ პატარა ხურდები შენ არასოდეს შემნაირად თესლად არ დაბრუნდები მეგა არ გაგიკვირდეს თუკი თუ მივეცი მიკროზე შენი ფავორიტი სტუდიური MC boy Jesus! ჩუმად ჩაძინებია ბავშზე და არ გამიღვიძოთ მანამდე მოუყვებია ამ ბავშ მე ვიკვებები ჰეიტით შენი ფანები როწერენ თურმე რბილი ლუმაკ ვერ გავკაჩავრე ქვეში მწერენ ხო და გეუბნებით რომ მე ტოტო ვერ მომწამს და ვინც მე კომენტარში მიკმინა პირში ჩაითო თბილილე ტოტო ძალიან მაგარია ლუბოის მოჭამს ხო და თუ მომწამს მე მაშინ გადაღეჭოს კარგად ტოტო დასახვეწი თამაში და ბუბიზე ბაგავს ხო და დააგდე ტრაკი ჩემთან თავს უნდა კარგავ ლოგოპედი ჟიურიში ტოტო ეს ვიშეხვდა და იქნებ მითხრა თქვენ ჩემპიონს რაკა მოარჩევდა და იქნე მართლა ფიქრობდით ეს მე რომ დამაგდებდა და თუ ეგრეა განახებთ როგორ ვუნერ გავსევდას და ტექსის ვერ ისავლე კარგად ეგ ფანჩების გამაზე იქნებ დაგავიწყდეს ხელის მოკნებების გამაზე მე ვერაფერი დამხლის მიდი მთელი დღე მაბაზე ეს ხალხი სწორად ვერ მაფასებს რომ მინდა დავფასდე უხ გაღვიძებია მუქასარა და მიკვის პირველი რაუნდის მერე რო სუნთქავს თუ კი არ მოკლა პირველმა მაშინა გიწევთ მუხამს და კარგად განახებთ მერე როგორ ვუდგებით ზუკნას მეთქი შემხდება მოსე მაყუც გავყოფდი ძმურად შენ არ იმსახურებს მომბას და არც მოგიგდებ ხუდას მაშინებს პოლიციით მომიგზავნის ჯაშუშებს კამიმ დაჭრა მე ჩემს იქით კი ვაფშე არ გავუშვებ შენ თუ ვიკინგი ხარ მე ბაჯით გავხუნებ ბარი ეხლა ჩავშლით ემას და გჭიტავს ეკატენი კარი ხელსა კეთარ ჩამოქართველ მე არ გეგონო კამი ეს წესლები რო დასლაობენ აქ ჩემია ბრალი ვერ ვიმეგობრებ შენთან ჩემი სავსეა ნავი ხო და ნელა მინდა მოგიგო და დაგადო ბანი ამ რაუნდში მოგიტანე ენის გასატეხები ხო და მომიდი ენა ვიცე დამიყანეთ ყველა მტერი და მე გონებას გადავტენი კაი კაინო და კარგი ფერი ცოტაც ვიცი მალე დამნებები ვოუ ადროს ჩემი ფლოუ არ მიყვართ ხის ხორცი მარათონს მოვაჭრი გოუთებს დააგო იმეს პირდაპირ მგლის ხახაში მოუშვეს ვინ არის ლიდერი და ვანახებამ დიდ ბავშვებს ხო ეს გაუშვი გაუშვი მე კი ვიქცენი გემო და ცემი სამიტო არ გინდობ და მინდა რო ვცემო შენი კარიერი სტოლფასი ერთი ტრეკის დემო მაგ და ისე გაჭამო ვერასოს ვერ მოინელო ვასავლიდოტოს ბაზარ ცოტა მოუკლოს გადაგიული თავზე და მე ვერავინ ვერ მომთხოვს მარტო მაშინ გავუშვებ გამიჩოგოს და მთხოვოს ვიკინგი მოუკალი ვირთხა და ვუბრუნეს ოროს ვასავლი ტოტოს ბაზარ ცოტა მოუკლოს გადაგიული თავზე და მე ვერავინ ვერ მომთხოვს მარტო მაშინ გავუშვებ გამიჩოგოს და მთხოვოს ვიკინგი მოუკალი ვირთხა და ვუბრუნეს ოროს ის ბოლო რაუნდებისთვის. მესა
დახურე პირი ენაშია ჩერენ უღარ შვები არ კი ხდება რეპი როგორც ეგ სტალინის სულვაშები დახურე პირი ენაშია ჩერენ უღარ შვები არ კი ხდება რეპი როგორც ეგ სტალინის სულვაშები ნოლი კრეატივი კოპი ფეის სუპა უშვები ნუტყნავ ტვინსაიდანაც გამოხვედი უკან შედი როგორ აკეთო ფლოუ ასე არავინ არის ამიტომაც ამ სფეროში ვარზე ადამიანი შვები ორიგინალს იმიტომ რომ ასე მაგარი არის ზუკნებს ზურვარ თითქოს მე ვიყო ასე მაგარიანი აგრესიული ხარ ალბათ ქონდა რთული ცხოვრება ანი პარავ სტილს და ეს ჭრის ფული გროვდება პლაგიატორობა ესე თუ გისწორდება ბარემო ბარე მაინერიც ქურდის ქურდი ცხონდება უკვე ჩანს რომ გაუმაია შენი მადა ასევე გაუმაცღარია შენი მთელი ბანდა დადეკი სცენაზე და ყურადღება შეგიყვარდა არაფერი არ გაქცე პირი მეხსიერების გარდა მე ვარ მიკროზე მაშინ შენ უხმოდ კვდები მომიგდეს თაირო და მასას ტიკად ვუსორდები რეპში შენ ხარ უშნო გედი ულვაშები უშნო ხედი შენ თუ ლოგოპედ შეეცი მე შევეცი უფრო მეტი ეი სიტყვა გარით მე და რაღაც გააძრე ეგ ჯერ არაფერს არ ნიშნავს მაინც არახარაზე მიხედე თავს და მეტი სიტყვა აღარ თქვა სხვაზე სანამ არ შეიცვლები თვითონ როგორც კახაკალაზე ეი თელ შენ თუ უსმევე ძახი ხროვა ტურებს თაირო შენ კარგი ხარ ეგ ხროვა მოგატყუებს მე ხოძე ვარ თუ არა ეს ფლოუ ხალხს უახუნებს შენ შინახუნებს შენ შენ ურახუნებ ლუებს ეი მეძეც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 ე
გასართობა თუ არა კარგე გონო შენი მტერი ამ თუ იმ სპორტში ვარ ყოველთვის დედის ერთა და რა ხარ ფიხეში ისევ შედეგებს სელისერი ბათუმის სპორტში შემოვდივა როგორც კრეისერი თუმცა არ ვარ დიდად მოყვარული კურორტის ვერ შემაჩერებენ მუზანი აღვარა თუ მომდის დიახეს მე ვარ ხასიათზე მუდამ ხუმრობის და ნუ იბოხებ ხმას არ მჯერა შენი ბრუტალურობის თავის გასაკაჩად მოსული არი დაზაბული და ნერვებზე თითქოს ზორსული ქალი ჯობია მოიმკო დარუნო როგორც პოსუმი თავი მაინც აგებდი დღეს რო სულ არ მოვსული ესა თავის გასაკაჩად თაკა მოსული არი დაძაბული და ნერვებზე თითქოს ორსული ქალი ჯობია მოიმკო დარუნო როგორც პოსუმი თავი მაინც აგებდი დღეს რო სულ არ მოვსული ყავი აქ თქავარ თან ყარად არ ვიმალები ვჩანვარ ნუ მაშინებთ დემონებით დემონი ვარ თავად თუ გინდა დაგაბაზონ მაშინ მოემზადე კარგად ჩემია თამაში ჩემია ცისი მიხოდ და უკრესალ შემოდიხანდური ბაჭავ თვალებში გუყურებ ნაგავს ხედავ ტოტონელნელა კარგავს თავს ხელზე მკრავ ბებრები თამაშიდან გამყავს კლავამ ბიძე თან ბიძე იგავებს ყვება გიოგ თხოვრა ნახე ამ სულხანში ეხლა მაყუცა გახევ უკვე წაგართი ულვაში როცა ბაზარი წევს მაყუც ჩემთვის მეტოქე ფარში კალთას არ გაფარებ თავზე დაამთავრებ შავ პარკში თან ისევ უპერავს ნაკლად სისრუეს ქტანის თავში ხოდა წამიდარი ფიქრო გადამეყარო გზაში მას უნდგეს ჰაერი ჭუჭყით და თავი არ დავკარგე როცა მოშივდა ძახლებს მე მოვედი და ფაჭამე სუსტი რო არ გავთელო ეგ უფრო სემა მასავლეს მარა თაირო ბიძიას ასაზისხლებს აბანცებს მე ისევ დამავ დამავცი მე ტვირთი მაინც გაწმევ ბანანს აბორიგენებს გავყრია კეთ შემთვის გავშლი კარავს ფლოუ გაყინა მაცი ვარმა შენთვის გავხსნის საცავს რო დაგანახოთ ვინდებს შედეგს და აქვის ყვას ბაძავს აქ თქავარ თან ყარად არ ვიმალები ვჩანვარ ნუ მაშინებთ დემონებით დემონი ვარ თავად თუ გინდა დაგაფაზონ მაშინ მოემზადე კარგად ჩემია თამაში ჩემია ცისი მიხოდ და უწესოდო შემოდიხანდური ბაჭავ ბელეკა მიტაღა ხო არ გაგიტაცა მოგონებებმა დაგასვენებ წამოუწევი წოდას დავისვენე და ეს კუა თმურა ჩემ გასვენე ეს იყო ბავშვის იმ ვთი
რა უტვინო არის შასი რომ ხალი დაგდაუშვა ტექსტი ვერ ისავლეთ და როგორ მომიგებ ამ ხალხმა როგორ დაუშვა თქვენგიდან მოგვდიათ მე გავისვი შენ გაგფერი არა სორად მე აქ სორად დაგიხსნი შენ გაგ ამბიცია დიდი ამბიციებს აგიშლი თუ თავზე დავკარგე კონტროლი შესისში ხელს გავისვრი როცა წაფაგე ნიკისთან მე კითხებოდნე რას მივხვდი მე ვამბობ უნდა დაასრო მათგან სწორება სამიზნის თოთო ჩემ სამიზნეს დადგას კარკალებს ვერსად გამირბის ეს ხალხი ბრმად იყურება არ ვუყურებ თქვენ რა სიტყვით მე მგონი აქ არ უნდა ვიდგე შეკითხვა სად არის ნიკი და სად არის ფანი მარა მე მშიერი გლადიატორი და ჩემგან ვერ დაგიწავს იზოდე ფარი რაღაცა გექნება სათქმელი შენს და მოგვისმენ მიდი უფროსო ანა რა გადავიფიქრე მაინც მოკვდები ხო და ძაღლივით მოკვდი შებოზო აქ დგავარ ფანხარად არ ვიმალებ ჩანვარ ნუ მაშინებთ დემონებით დემონი ვარ თავად თუ გინდა დაგაფასონ მაშინ მოემზადე კარგად ჩემი ათამაშ ჩემი ასესები ხო და უწესოლი შემოდი ხარტორე და ეხა ისევ ნიკი პიში გზელი ენა კმენა არა სორად ხუნა ვხურავ ვხურავ კარში თავი ფარსი ბაზარი და ნიკი საქვე გადავხუნავ თქვენი კამერები გადაბრუნდა თემას ვინ ახურებს უპო ეძით ჩემპიონი ნიკი სლოუ მარა ჩემი აზრით არის პროტა ტიკი ვიკი მე ჩემ სათქველს ვამბობდი პასუხა და გაგვნახოთ მკვლელობა აღმოსავლეთ ექსპრესში კიბესთან ახლოს შენ ბეც მარტივად ყვეთ ისე თითქოს ვაგდებდე გოინს და გვამზე სისხლის აბაზე რა ქიხო თაირო ბოი ღმერთო ჩემო. მოკლედ, პირველ რიგში ორივე არტის ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რაც გააკეთეთ, იმ ენერგიისთვის, რაც გვაჩუგეთ, იმ 10 სანტიმეტრისთვის, რაც ქვემოთ ჩაგწიეთ. მართლა გენიალური იყო. ბათუმი, თქვენი ხმაურია დასტური იმისთვის, რომ ამ ბიჭებმა მაქსიმუმი გააკეთეს. მოდი ყველაზე ცუდი მომენტი ალბათ ყოველთვის ყველა სპორტში აი ეს მომენტი. მაგრამ კარგი არის რომ ჩვენს გვერდზე ყოველთვის ჩვენი ძმები, გიჟი ადამიანები ძალიან დიდი ხმაურით და დიდი სიყვარულით KG-ისთვის შევკმნათ ხმაური. სალამ მეგობრებო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ აი ესეთ არაორდინალურ გარემოში ეს პროფესიონალურად იბეთლავეთ და ძალიან მაგარი პრეცედენტი დააფიქსირეთ რომ სცენა ჩაინგრა თუ რა თქვია რა. მე რაღაც ნოუთები გავაკეთე რა, იმიტომ რომ ისე მაგრად იბეთლავეთ და ისე ვისიამოვნე რომ მინდოდა რომ რაღაც დონეზე ჩამეშალა რა. შენ დააფიქსირეთ ატო, ანუ ზოგი ვერ ხედავს ტოტო. ზოგი ვერ ხედავს ვის მიმართავ ხოლმე და ტოტომ დააფიქსირა ძალიან მაგარი პრეცედენტი რომ ესეთი ლეიდბეკ პერფორმანსით გამოიწვია ის რომ ხალხი ოვაციებით ეგებებოდა შენ ლაინებს, ბაუნსობდა კიდეც და ცოტა პრეცედენტი არის. თავიდან ცოტა მინუსად ჩავთვალე ის რომ შენ რაღაცა აგრესიებს არ თავდი შენს ფლოუებში და უფრო რაღაცა აბაუნსებდი, მაგრამ მივიღე როგორც ეს არის შენი სტილი და შენ აირჩიე რომ შენს სტილში გებეთლავა, რაცა ძალიან დასაფასებელი. პირველ რაუნდში თაირომ რაც გვანახა პერფორმანსი, ეს იყო ძალიან მაგარი შესრულება. ფანჩლაინები, თავიდან ვფიქრობდი რომ ტოტოს ფანჩლაინები მერჩუნდა და ტექსტი, მაგრამ შენ ისეთი დალაგებული და ისე შეხვდიმა და მოახერხე რომ ეს ყველაფერი ძალიან მაგარ დილივერისთან შეგეზავებინა, რომ დაინგრა აქაურობა. ძალიან ვისიამოვნე, ძალიან კარგი იყო. პირველი რაუნდი ჩემთვის წაიღე შენ თაირო. მეორე რაუნდში რა ხდებოდა? მეორე რაუნდში ერთადერთი რის გამოც შენ ჩემს კრიტერიუმებში რაღაცეებს დაგაკლდა იყო ის, რომ თითქოს მასალა არ დაამუშავე რომ თაიროზე გელაპარაკა და ისეთი ვერსი იყო რა, აი უფრო რაღაც უბანში გაფრისტაილებულს გავდა, არ ვიძახი რომ სუსტი იყო, ძალიან კარგი ვერსი იყო, მაგრამ თითქოს ბეთლს არ შეესაბამებოდა. იგივე როგებაზრა სხვა ბეთლში შეიძლება მორგებოდა სხვა გამომსვლელს და მაგრაუნდში შენ ქონდა ძალიან კარგი სქემები თაირო, აი ეს დაზე რო აბოლოვებდი ძალიან გემრიელად აბაუნსე და არ ჩამორჩა მაგას ტექსტიც. მეორე რაუნდით ჩემთვის წაიღო თაირო.
და მესამე რაუნდში ტოტომ ძალიან გემრიელად იმენა შეგვისრულა. მე ვკაიფობდი ტოტოს ბარებით, დარბაზით ვკაიფობდი დარბაზი როგორ კაიფობდა ტოტოს ბარებით. და აი მაგ ლეიდბეკ ფლოუთი წაიღე ეგ რაუნდი მიუხედავად იმისა, რომ ტექსტი გავიწყდებოდა რაღაც, მაგრამ ისე ორგანულად იდექი აქვს, რომ აი ჩემპიონში ეგეც გეპატია რა. ძალიან კაი იქნებოდა ირისის მოგვესმინა ის გამაზული ბარები, მაგრამ მაინც ძალიან ვისიამოვნა. და თაიროს ჰქონდა რაღაც აცდენები ტექნიკური, რომელიც ნუ კაი იქნებოდა, რომ არ ქონოდა. და ტექსტშიც აი იგივე მასალას იმეორებდი რა, მეგონდა რაღაც ახალს შემოიტანდი, მაგრამ ნუ ძალიან ვისიამოვნა ასე. მესამე რაუნდი ჩემს წაიღო ტოტო. მადლობა. Okay, პირველი ხმა თაიროზე. Yes. ჩვენს ძმას გიო რუსიას შეუკვნათ ხმაური. ეს რა გიჭირავს შემო ძმაო? კარვა? შემოგევლე, აბა უშენ. გამარჯობათ მეგობრებო, კიდე ერთხელ. ძალიან მაგრად მევასება ტოტო შენი punchline-ები, შენი line-ები. მე ვთვლი, რომ ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური სტილისტიკა გაქვს, ზოგადად ტექსტის, წერის და ლირიკის. აი, ნუ ძალიან მაგარი იუმორის ცნობა გაქვს. და ეგეთი იუმორი და ეგეთი ფანჩები ძალიან ცოტა ადამიანისგან მომისმენია. თუმცა გადავალ ახლა flow-ზე, კი ადა უფრო flow-ით დავიწყებ. კი თქვა came, რომ ეს შენი ფლოუა და რაღაცა და მეც მესმის, მაგრამ მე ველოდებოდი, რომ მაგ შენ ფლოუში და შენ ვაიბში უფრო მეტ ჩატეხვებს გააკეთებდი, უფრო მრავალფეროვანს გააკეთებდი. ეგრევე სამივე რაუნდზე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ იდეაში ეგ სამივე რაუნდში დავამუღავე. პლუს ტექნიკური ხარვეზები იმ მომენტში, რომ მეორე მესამეში გავიწდებოდა. თაირო, შენ ძალიან მაგარი ფლოუები გაქვს, ძალიან გაიზარდე. ის რაც იყავი ნიკისთან, ნუ სადა დედამიწა, ახლა მე მგონი სრულიად სხვა არტისტი ხარ. ეგრევე სამივე რაუნდის ეს შევაჯამები და შენ მოგცემ ხმას და ვა ძმებო, ესე ხდება რა, ჩვენს გიშკაც ფლოუს პროდიუსერს, ესე ვთქვათ, ადამიანს, რომელიც ჩვენს მუსიკაზე პასუხისგებელია, იმ ბიტებზე, რომელიც ჭკუიდან ქშლით და რომელზეც ხტუნაობთ, პინოსთვის შევქმნათ ხმაური უფრო მეტი. აბა რა! გამარჯობა ყველას. თაირომ უეჭველი მოიგო, მაგრამ მე მაინც ჩემ აზრს დავაფიქსირებ რა. პირველ რიგში დავიწყებ ახალგაზრდისგან. თაირო, წინა ბეტთან შედარებით ანუ 100% ზრდა გაქვს რა, გინტ ფლოუში, გინტ ტექსტის მანერში, წერაში, ყველაფერში ვაფშე 100% ზრდა გაქვს. აუცილებლად უნდა გააგრძელო ეგ. კაი, ეხლა გადავიდეთ ბეთლზე რა. წერის ტექნიკით ტოტო უეჭველი ლიდერობს რა, წერის ტექნიკით რა, მაგრამ ამის სტეიჯზე გაკეთება ცოტა პრობლემებს ქნის ხოლმე რა. ჩემი აზრითაც არ გავაგრძელებ რა, ხან გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. ჩემი აზრითაც მოიგო თაირო. მაგრამ აუცილებლად იმსახურებს ეს კაცი, ამიტომ ჩემი ხმა ტოტოს. თაიროსაც შეუკვნა ცოტა პატარა. თაიროსაც შეუკვნა პატარა ხმაური. ჩემი ძმა. ძალიან დიდი მადლობა ორივე არტისტ იმისთვის, რაც გააკეთეს. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ შენს პერფორმანსში შრომა, დაჯდომა, წერა, ვარჯიში ეტყობა ამ ყველაფერს წინა ბეტლისგან მართლა. და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ამდენ შრომობ. ტოტო, მადლობა იმისთვის, რომ მე ესე ვიცი ძმაო, ესა შენი ფორმა, შენი სტილი და მადლობა, რომ ამ სტილს ისე ინარჩუნებ, რომ
წუწუნიდან სეზონების წინ წუწუნიდან მოведით იქამდე რომ ის ფაქტი რომ შენ რაღაცა შეიძლება გამაზო ეგრო გვიხარია გვისწორდება და ჩვენი წარმოვიდგენთ რომ აი აქ უეჭველი დედის წვრილი პანჩი ექნებოდა იმიტომ რომ სულ გაგ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ 30 წლის ასაკში კი ამბობ მაგრამ ისევ ახალგაზრდა დრო ხარ ამ სფეროში ძალიან დიდი მადლობა მადლობა yes ცოტას მოგაწყენთ რა, იმიტომ რომ მე იშვიათად მეძლევა ხოლმე საშუალება რომ ამ არტისტებს თქვენთან დასწრებით უთხრა ის თკბილი სიტყვები რის თქმას მართლა მინდა ხოლმე რა. ახლა ყველაზე მთავარი კიდევ ერთი მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ბათუმს და ბათუმისთვის კიდევ ერთხელ შევქნათ ხმაური. ძალიან დიდი ბოდიში მინდა მოუხადო კიბეს იმისთვის რომ ცოტა ქვემოთ ჩავედით და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ამ სიგიჟეს აქ გვაკეთებინებს და შევქმნათ ხმაური უფრო მეტი yes ჩვენს ძმებს კროკოს იმისთვის რომ ჩვენს არტისტებს გვერდში უდგანან ეხმარებიან და ჩვენს როგორც პროექტს წინ და წინ გვაძლევენ საშუალებას რომ წავიდეთ აუცილებლად ჩვენ ფიზიკურად სწრაფად მოგვიწია ბათუმში ჩამოსვლა ყველაფრის სწრაფად დაორგანიზება და მადლობა ჯორჯი ამბას იმისთვის რომ გამოყო ის ყველაფერი რაც გამოყო ჩვენი კომფორტისთვის მართლა ქარვა კი ეჭირა გიოს გიჟივით რა კარგია რომ ესე ქარვავს ეს კაცი რა ქარბავს ესე ვიტყვი რა და რაც თავარია ამ ბეტლზე მინდა თქვა და რა თქმა უნდა მერე კიდე მოგაწყენთ ამეთი თავს ჩვენ ახალი მეგობარი ყავს რომელიც ამ პროექტს გვერდში დაუდგება დაუდგება იმის გვერდში რომ თქვენ უფრო უკეთესი პროდუქტი მიიღოთ არტისტები უფრო გაიზარდონ და ამისთვის შევქმნათ ხმაური აუცილებლად იმიტომ რომ ყველა ესეთი მეგობარი ვინ ჩვენს გვერდით დადგება ეს არის კიდე წინ გადადგმული ნაბიჯი მე16-ისთვის ენერგეტიკულისთვის შევქმნათ კიდე ერთხელ ხმაური let's go let's go ძალიან დიდი მადლობა ყველაზე მთავარი ადამიანებისთვის საკუთარი დავებისთვის შევქმნათ ხმაური let's go